თავი 18. აღრიცხა დავითმა თავისი ხალხი და დაუყენა მას 1000 სტავები და 100 სტავები. ხალხის 1/3 დავითმა იოაბს ჩააბარა. 1/3 აბიშაიც ერუიას ძეს, იოაბის ძმას. დანარჩენი 1/3 ითაი გეთელს. უთხრა მეფემ ხალხს: მეც თქვენთან გამოვალ. ხალხმა უთხრა: არ გამოხვიდე, რადგან ჩვენ თუ უკვიქცევით, ყურადღებას არ მოგვაქცევენ. ნახევარიც რომ გავწყლეთ, არც მაშინ მოგვაქცევენ ყურადღებას. ჩვენისთანაც 10000 წონი შენ. ამიტომ ჩვენთვის უმჯობეს იქნება თუ ქალაქიდან შემოგვეშველები. უთხრა მათ მეფემ: როგორც გიჯობთ, ისე მომიქცევი. დარჩა კარიბჭესთან მეფე. ხალხი კი ასეულებად და ათასეულებად გავიდა. ასე უბრძანა მეფემ იოაბს, აბიშაის და ითაის: დამიზოგეთ ყმაწვილი აბესალომი. თელმა ხალხმა მოისმინა, რაც აბესალომის გამო უბრძანა მეფემ თავის სარდლებს. გავიდა ხალხი ველზე ისრაელის წინააღმდეგ და გაიმართა ბრძოლა ეფრემის ტყეში. იძლია ისრაელის ხალხი დავითის მორჩილთაგან. დიდი ხოცვა-ჟლეტა მოხდა იქ იმ დღეს. გაწყდა 20000 კაცი. მოედო ბრძოლა მთელს იმ არემარეს. ტყემ უფრო მეტი ხალხი შთანთქა, ვიდრე მახლუმა შეჯამა იმ დღეს. შეჯახა აბესალომი დავითის მორჩილთ, ჯორზე ამხედრებული. როცა ჯორი ტოტებ გაბარჭული დიდი მუხის ქვეშ გადიოდა, წამოედო აბესალომი თმებით მუხას და გამოეკიდა ცასა და მიწას შორის. ჯორი კი გამოეცალა და გაიქცა. დაინახა ეს ერთმა კაცმა და შეატყობინა იოაბს და უთხრა: აბესალომი დავინახე მუხაზე ჩამოკიდებული. უთხრა იოაბმა ამბის მომდანს: თუ დაინახე, რატომ არ დააკალი ქვე მიწას? ჩემზე იქნებოდა 10 ვერცხლი და 1 სარტყელი. უთხრა იმ კაცმა იოაბს: 1000 ვერცხლიც რო ჩამიდონ ხელში, ხელს მაინც არ აღმართავდი უფლისწულზე. რადგან ჩვენს გასაგონად გიბრძანოთ მეფემ შენ, აბიშაის და ითაის, დამიზუგეთო ყმაწვილი აბესალომი. კიდევ რომ გამებედა და ჩამედინა ეს უსამართლობა, არაფერი დაემალებოდა მეფეს, შენ კი განზე გადგებოდი. უთხრა იოაბმა: ტყუილად დროს ვკარგავ შენთან. ხელთი პყრა 3 ჰორული და ში გულში ჩასცა აბესალომს, რომელიც ჯერ კიდევ ცოცხალი ეკიდა მუხაზე. მერე შემოეხვია 10 ჭაბუკი იოაბის საჭურველთ მტვირთველნი აბესალომს და გაგმირეს. ასე მოკლეს იგი. ჩაბერა იოაბმა ბუქს და უკან მობრუნდა ისრაელს დადევნებული ხალხი, რადგან შეაკავა იოაბმა ხალხი. აიღეს აბესალომი და ჩააგდეს ტყეში ერთი დორმოში და ზედ დიდძალი ქვები დაახვავეს. მერე თავთავის კარვებში გაიფანტნენ ისრაელიანები. აბესალომს ჯერ კიდევ სიცოცხლეში ჰქონდა აღმართული სვეტი მეფის მინდორზე. ამბობდა: შვილი არ ამყავს, რომ ჩემი სახელი იხსენიებოდესო. თავისი სახელი უწოდა სვეტს და დღემდე აბესალომის ძეგლად იწოდება იგი. თქვა ახიმაყაც ცადოკის ძემ: გავიქცევი და ვახარებ მეფეს, რომ დასაჯა უფალმა მისი მტრები. უთხრა იოაბმა: ვერ იქნები დღეს მახარობელი. სხვა დღეს ახარე, დღეს ნუახარებ, რადგან მოკვდა უფლისწული. უთხრა იოაბმა ერთ ქუშელს: წადი მოახსენე მეფეს, რაც დაინახე. თაყვანისცა ქუშელმა იოაბს და გაიქცა. კვლავ უთხრა ახიმაყაც ცადოკის ძემ იოაბს: რაც უნდა მოხდეს, მაინც გავიქცევი ქუშელთან ერთად. უთხრა იოაბმა: რისთვის უნდა გაიქცე, შვილო? ვერ მიიტან კარგ ამბავს. რაც უნდა მოხდეს, მაინც გავიქცევი. უთხრა იოაბმა: გაიქეცი. გაიქცა ახიმაყაცი უმოკლესი გზით და გაუსწრო ქუშელს. დავითი ორ კარიბჭეს შორის იჯდა, ხოლო კარიბჭის თავზე კედელთან გუშაგი დადიოდა. ასწია თავი და ხედავს: ვიღაც კაცი მორბის მარტო. იყვირა გუშაგმა და შეატყობინა მეფეს. თქვა მეფემ: თუ მარტოა, მახარობელი იქნება. თანდათან ახლოვდებოდა კაცი. დაინახა გუშაგმა, რომ კიდევ მორბის სხვა კაცი და ჩამოსძახა კარის მცველს და უთხრა: აჰა, კაცი მორბის მარტო. თქვა მეფემ: ესეც მახარობელია. თქვა გუშაგმა: სირბილზე ვატყობ, რომ პირველი კაცი ახიმაყაც ცადოკის ძე უნდა იყოს. თქვა მეფემ: კარგი კაცია და კარგი ამბავიც უნდა მოქონდეს. დაიყვირა ახიმაყაცმა და უთხრა მეფეს: მშვიდობა. დაბლა თაყვანისცა მეფეს და უთხრა: კურთხეულიყოს უფალი ღმერთი შენი, ხელში რომ ჩაგიგდო ხალხი, რომელთაც ხელი აღმართეს ჩემს მეფე ბატონზე. უთხრა მეფემ: ხო, მშვიდობით არის ყმაწვილი აბესალომი? უთხრა ახიმაყაცმა: დიდი ჩოჩქოლი შევნიშნე, როცა შენი მორჩილი იოაბი მაგზავნიდა შენს მორჩილს. ვერ კი მივხვდი რა იყო. თქვა მეფემ: განზე გადი და იქ დადექი.
განზე გავიდა ისიც და დადგა. ახლა ქუშელი მოვიდა და თქვა ქუშელმა. სასიხარულო ამბავი მომაქვს მეფე ბატონისთვის. უფალმა დაგისაჯა დღეს შენი წინააღმდგომნი. კითხა მეფემ ქუშელს. ხომ მშვიდობით არის ყმაწვილი აბესალომი? მიუგო ქუშელმა. ისე მეფე ბატონის მტრები და შენ საბოროტოდ აღმდგარნი იყვნენ, როგორც ის ყმაწვილია.